ჩემი ცნობიერების უღელტეხილები. Ასე ჰქვია ჟურნალისტ ნელი კობიაშვილის ახალ წიგნს, რომლის წარდგინებაც კულტურის, სპორტისა და ახალგაზრდობის სამინისტროში გაიმართა. Გამოცემაში თავმოყრილი პუბლიკაციები მკითხველს შესაძლებლობას აძლევს ნათლად წარმოიდგინოს საქართველოს დამოუკიდებლობის აღდგენიდან დღემდე მიმდინარე საზოგადოებრივი, პოლიტიკური და კულტურული მოვლენები. Შეგახსენებთ, რომ ნელი კობიაშვილი 2021 წლის 21 აპრილიდან შალვა ამირანაშვილის სახელობის ხელოვნების მუზეუმის, ეროვნული გალერეისა და სიღნაღის ისტორიულ-ეთნოგრაფიული მუზეუმის დირექტორის მოადგილის პოზიციაზე მუშაობს. ქალბატონი ნელი არა მხოლოდ მეცნიერი მკვლევარი და ცნობილი ჟურნალისტია, ის არის პრაქტიკულად უკვე მემატიანე იმ მოვლენებისა, რომელიც ჩვენს ქვეყანაში განვითარდა დამოუკიდებლობის აღდგენის დღიდან, რომელიც იყო მართლაც ქარტეხილებით სავსე და ძალიან მნიშვნელოვანია, მე ვფიქრობ, ეს წიგნი ახალგაზრდა თაობებისთვის, რომლებიც ამ პერიოდს არ შესწრებიან. მე მინდა ქალბატონელის მივულოცო ეს დღე, ამ წიგნის გამოცემა. მადლობა ვუთხრა ქალაქის მერიას, რომლის მხარდაჭერით ეს გამოცემა განხორციელდა და ვთქვა, რომ მსგავსი პრეზენტაციებისა და ღონისძიებებისთვის ჩვენი სამინისტროს კარი ყოველთვის ღიაა. ეს წიგნი არის ჩვენი ქვეყნის ისტორია ბოლო წლების, 60-იანი წლებიდან დღემდე, სადაც მე ვარ როგორც არა თვითმხილველი, არამედ მონაწილე ამ პროცესების. ეძღვნება ჩემ შვილთაშვილებს, რათა მათთვის იყოს ეს საინტერესო, რა ხდებოდა მათი წინაპრების დროს და მეც წერ კიდე ჩემ წინაპრებზე, ვინ იყვნენ და საკმაოდ საინტერესო ხალხი იყო.